ჩემს ზემოდან დასაკვდომ დედამთილის ერთ დღეს აქვთ დაბადების დღე და რაღაცა უნდა შევარჩევინოთ, რომ იოლად გამოვიდე და დამეხმარე რა. კარგი დაწყდა არის, ნახეთ, ძალიან კარგი თეფშის დიზაინი გვაქვს, აი ესეთ თან ქართული ორნამენტებით. მე მგონი რომ ძალიან კარგი საჩუქარია. არა, ქალო, ამას ზაკუს გაახატი, ამას რო შეხედავს ხვიჩა ძალება მოუნდება ზაპოის აიკიდებს ისევ. ამი რა ლამაზია არა და ზაპოი თუ აიკიდა და რა ვიცი, გააგდეთ, მოაშორეთ რა. ქალი ხართ და მეც ქალი ვარ და მესმის. წესიერად! ეს რა ღირს, ჩემთვის მინდა. 10 ლარი ღირს, მაგრამ თქვენთვის რად გინდათ? პიზდი რომ გავიკრა და მოვიკუდო! აი ხა ჩემ დედამთილს უნდა დაურეკო, მაგასაც ხო აქვს იუბილე. მანანა დეიდა ნეგოშივა ნახალავკის ფილიალში დადიანზე და ხვიჩას ავურჩიე უკვე საჩუქარი და რა აგირჩიო მითხარი? მე ვფიქრობ, რომ ყავის მადუღარა წამოვიღო, რომ არ ცხვენს, უცუდად კი არ გამიგო, ქვაფში რო ადუღებ ხოლმე ყავას. სად შევისხა? აი! ვაიმე კარგით რა. ვაიმე მართლა რა დღეში ხართ, ნერვიულობ რა. დამპლები ეგენი გამიმწარე ცხოვრება როგორ მინდა? მოვხვდე და დავიცვალო! როგორ მინდა? ვაიმე რას აკეთებთ? როგორ მინდა? აღარ ვიყო! იცით რა არის, მაინც გირჩევთ რა რომ გაერიდეთ და ბედნიერმა იცხოვრეთ, ხო შეიძლება? შენნაირების გამოა რომ ჩვენნაირების აქ შურთ თქვენნაირ ქალებს. თქვენა ვაიმე, ვაიმე! შეგლახე!.